მეორე მუხრზე, ასეთი იოანე 16:33, ანუ ესე იგი. ეს გითხარით, რომ ჩემში მშვიდობა გქონდეთ, სამყაროში გასაჭირი გექნებათ. აი ხედავთ, ღმერთი გვეუბნება, რომ წინასწარ რომ სამყაროში ბევრი გასაჭირი იქნება, მართლაც არის, მაგრამ ვინც მოითმენს, ის ცხონდებაო. ვიცით, ეგეც არის ნათქვამი. კარგით, ანუ და მაგრამ გამხნევდით, მე დავამარცხე მსოფლიო. აი, ამასაც გვეუბნება. ეხლა ცოტა არასწორად ვთქვი, ჯერ უნდა მეთქვა და მერე უნდა გამემარტა, მაგრამ კარგი. რას გვეუბნება? ესე იგი, მტკიცედ დადექით, არა, გამხნევდით, მე დავამარცხე მსოფლიო. კაი, ანუ იესო გვაფრთხილებს, რომ ამ სამყაროში გასაჭირი იქნებაო, მაგრამ ამასთან ერთად გვაძლევს დიდ იმედს, ის უკვე გამარჯვებულია, რადგან ჩვენს გამო გაეკრა ჯვარზე. ეს ვიცით, გვაძლიერებს, რომ მიუხედავად ყველაფრისა ჩვენ მის გვერდით ვართ და საბოლოოდ გავიმარჯვებთ. აი ეს არის უბრალოდ ამის ახსნა..